სჭირდება რომ შეწყვიტოთ თვითგანვითარების ვიდეოების ყურება, იმიტომ რომ ხანდახან ვერთობით იმ წრეზე რომ მოსწია მენტალური მასტურბაცია. და იმის მაგრად რომ რაღაცეები გავაკეთო ცხოვრებაში, ვიდეოებზე უყურებ. უყურებთ ერთ ვიდეოს, მე მოყვება მეორე, მესამე, მეოთხე. და ფიქრობთ რომ ჩვენ ცხოვრება საერთოდ არ შეცვლება. იმის მიუხედავად რომ 4 თვითგანვითარების ვიდეოს უყურებ, მაინც იგივე ადგილზე ვარ, სადაც მანამდე ვიყავ. ერთადერთი რაც მოხდა, ის არის რომ კიდევ ერთი 30 წუთებაი. ხანდახან რაღაცეები რაც კარგად გვაგზნობინებს თავს, ანიშნავს რომ სწორია. იცი რომ ვარჯიში კივნეულია და არ გაგზნობინებს თავს, მაგრამ მაინც აკეთებ. იცი რომ შეიძლება ღამე ბარში წასვლა, შეიძლება სასიამოვნო იყოს, დავლევ, როგორც გაიცნობ, შეიძლება რაღაცაც კი მოხდეს როგორიდან. მაგრამ მეორე დღეს როდესაც საშილავსინო თავს, ყოველთვის იმას ფიქრობ რომ ნეტა ის გამეკეთებინა რაც სწორი იყო. ხანდახან სახში დარჩენა და უბრალოდ შენ თავთან ყოფნა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ბარში წასვლა და გოგოებს გარშემო ყოფნა. თვითგანვითარების ყველა YouTube-არხი, მათ შორის ჩემიც ხანდახან, ფოკუსირდება გარე მატერიალობაზე. იმის მაგალითად რომ ფოკუსირდეთ თუ რა ხდება შენ ჩვენ თავში. უამრავი მაგალითი არსებობს იმისა თუ როგორ მიიღეს, თუნდაც ცნობილი მსახიობები აიღე, როგორ მიიღეს ყველა ის მატერიალური გრძნობა, ყველა ის ყურადღება, ყველა ის გოგოების მოწონება ცხოვრებაში, მაგრამ მაინც უბედურები არიან. უმეტესობა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. უამრავი მაგალითი გვაქვს, რომ გარე მატერიალობა არც ისეთ ბედნიერებს, როგორც გონი. შეიძლება ხომ იმძიდოთ გამოიყურება ის ფაქტი, რომ გოგოები ყურადღებას გაქცევენ ან ფინანსური დამოუკიდებლობა გაქვს. არა, არ გიგონოს, რომ იმის წინააღმდეგ იყო, რომ ფული იშოვოს ადამიანებმა და ფინანსური დამოუკიდებლობა ქონდეს. პირიქით, მომხრე ვარ და მაგას მე ვცდილობ ცხოვრებაში. მაგრამ ხანდახან გვჭირდება, რომ იმაზე ფოკუსირდეთ, რაც შიგნით ჩვენ თავში ხდება. შეიძლება მედიტაცია იმწამს, კარგად არ გაგზნობინებს თავს. მაგრამ მეორე დღეს, როდესაც რაღაც გადაწყვეტილების მიღება გვჭირდება, შეჭამო თუ არა ეს ნამცხვარი, რომელიც 30 გრამ შაქარს შეიცავს, უფრო გააზრებულად იღებ გადაწყვეტილებებს. დაინტერესებს ამ ტატუს ისტორია, სადაც გველი მახატია. სულ რაღაცა ორი თვის წინ დავიხატე. ყველა ფიქრობს, რომ 1000 მეტი არსებობს გველზე და შეიძლება რომელღაცა ერთ-ერთი აზრით დავიხატე ეს გველი. ერთადერთი მიზეზი, რის გამოც დავიხატე ეს გველი, მეგონა რომ გოგოებსგან ყურადღებას მივიტანე. მეგონა რომ უფრო მაგარი ტიპი გამომჩნდება. საბოლოო ჯამში ვერ გეტყვი რომ ნანო, მაგრამ შემეძლო უფრო აზრიანი რამე დავიხატე. რაც რაღაცას შემახსენებდა ყოველ წამს შემცხოვრებაში. შეწყვეტეთ თვითგანვითარების ვიდეოების ყურება YouTube-ში. შეიძლება იმ მომენტში კარგად გაგზნობინებს თავს, მაგრამ დაფიქრდი, რა არის სწორი და რა მაგრძნობინებს ახლა კარგად თავს. მაგრამ რაღაცები არის ისეთი, რომ კარგად გაგზნობინებს თავს და ამავდროულად სწორია. შენ საქმეზე მუშაობა, შეიძლება კარგად გაგზნობინებს თავს და ამავდროულად სწორიც არის. ვიცი რომ შეიძლება თუ ისე ახლა რაღაცები აგერია, რომ რა არის სწორი და არის არასწორი, როგორ გავიგო, მაგრამ იმ მომენტში გაიაზრებ, რა არის შენი ცხოვრებისთვის კარგი. დამოუდროულოდ რა გაგზნობინებს კარგად თავს. უნდა იაზრებდე წესით და რიგით იმას, რომ ამას ჩემ გამო არ ვიძახი და არ ვაკეთებ ამ ვიდეოს მარტო YouTube-ისგან. იმის გამო, რომ რაღაც ნახვები მოვაგროვო და თვითონ ემპათიური ადამიანი. ერთადერთი ამ ვიდეოთ ვისაც შეიძლება ზიანს ვაყენებდი არის ჩემი თავი. იმიტომ რომ იგივე კონტექსტში რომელსაც გეუბნები და არ უყურო. და დაუსვი შენ თავს კითხვა რა არის სწორი და რა მაგზნობინებს ახლა კარგად თავს.